კომუნიკატორი პირდაპირ ეთერშია. ჩვენი სტუმრები არიან გიორგი მაისურაძე, ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის პროფესორი და ფილოსოფოსი, სოფო ვერძეული, ადამიანის უფლებათა სწავლებისა და მონიტორინგის ცენტრის იურისტი. უღრმესი მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის. ჩვენ ვსაუბრობთ დღევანდელ აქციაზე, რომელიც ზუსტად 18 საათზე, ანუ დაახლოებით 9 საათში გაიმართება. რა არის აქციის მიზანი და რას ემსახურება? იმიტომ რომ ეს აქცია პირველად არ ტარდება, უკვე რამდენჯერმე ჩატარდა. Сапа. კი ბატონო. ეს აქცია პირველ რიგში ეხმაურება ლევან აბზიანიძის კვლევის ფაქტს, ასე ვთქვათ, რომელზეც ქუთაისშიც და თბილისშიც აქამდეც არაერთი აქცია ჩატარდა. აქციის მთავარი მიზანი არის გააპროტესტოს სისტემის ის ძალადობა, რომელსაც იჩენს ადამიანების მიმართ, რომელიც ყველაზე ნაცვლად ვლინდება სწორედ იმ ნარკოპოლიტიკაში, იმ რეპრესიულ ნარკოპოლიტიკაში, რომელიც ქვეყანას აქვს და რომელსაც არაპირებს სისტემა რომ გადაუხვიოს და საკმაოდ ნათელია, რომ ამ ფაქტის შემდეგაც კი ხელისუფლება არ გახსნა ღია დისკუსია ამ საკითხზე, ის არაპირებს აღიაროს, რომ მისი მხრიდან რაიმე ტიპის კანონდარღვევას ან რეპრესიას ან ძალადობას ჰქონდა ადგილი. როგორც ლევან აბზიანიძის შემთხვევაში, ისე სხვა შემთხვევებში, როდესაც სავარაუდოდ საუბარია სწორედ პოლიციის ან ზოგადად სამართალდამცავი სისტემის მხრიდან მოქალაქეების მიმართ გამოყენებულ ძალადობის ფაქტებზე. ამ აქციის ერთ-ერთი მიზანი, როგორც მე მესმის, რომ ადამიანს, რომელიც რა თქმა უნდა უერთდება აქციის სულისკვეთებას, არის ის, რომ ის სოლიდარობის ნაკლებობა, რომელიც საზოგადოებაში იგრძნობა და ამ ძალიან ძიმე ფაქტმაც კი ერთგვარად ვერიპოვა ადგილი ამ სივრცეში, რომ რაღაცნაირად გაერთიანოს ძალისხმევა მოქალაქეების, აი ამ მეტი სოლიდარობისკენაც მოუწოდოთ საზოგადოების წევრებს და ერთგვარი გაერთიანებული ძალისხმევით დაუპირისპირდეთ იმ მახინჯ სისტემას, რომელიც გვაქვს. ამიტომ მე ეს ორგვარად ვხედავ დღევანდელი აქციის მთავარ მიზანს. სოფო, ამ ეტაპზე რა მდგომარეობა საქმის გახსნის თვალსაზრისით, ექსპერტიზა დაწყებულია? როგორც ვიცით, ლევან აბზიანიძის საქმეზე გამოძიება დაიწყო პროკურატურამ თვითმკვლელობამდე მიყვანის მუხლით. ეს არის მისი საკმაოდ მახინჯი პრაქტიკა, რომ სულ ამუხს იყენებს მაშინ, როდესაც სახეზია გარდაცვალების ფაქტი, მიუხედავად იმისა, რა უძღოდა წინ ამ ფაქტს, მაშინაც კი, როდესაც ადამიანი დაკითხვიდან გამოდის და თავს იკლავს ან გამოდის პოლიციის განყოფილებიდან 4 საათის ზედამხედველობის შემდეგ, მაშინდელ რაც 4 საათს გამოვაში პოლიციის მეთვალყურეობის ქვეშ იყო და ასეთ შედეგით სრულდება მისი პოლიციის განყოფილებიდან გამოსვლა, ყველა ასეთ შემთხვევაში ის იწყებს გამოძიებას თვითმკვლელობამდე მიყვანის მუხლით, რაც რა თქმა უნდა ნიშნავს იმას, რომ პირველივე ეტაპიდან, საწყისი ეტაპიდანვე ხელისუფლება აბსოლუტურად არასწორად აფასებს იმ მოვლენებს, რაც ხდება და მას რა თქმა უნდა არანაირი სურვილი თუ მოტივაცია არ აქვს და ნება არ აქვს აღიაროს, რომ შეიძლება ადგილი ჰქონდეს რაიმე ტიპის მონაწილეობას სისტემის მხრიდან ამ ფაქტში, რაც დაფიქსირდა. ერთგვარად პროკურატურამ თავისი, ასე ვთქვათ, ლოიალური დამოკიდებულებით პოლიციელების, პოლიციის სისტემის მიმართ ერთგვარად ხდება თანამონაწილე ხო ამ ფაქტის, მას ევალება კანონის დონეზე, რომ ობიექტური გამოძიება წარმოს, მათ შორის დაინახოს ხომ არ არსებობდა ამ შემთხვევაში პოლიციელების მხრიდან გარკვეული სამოხელეო დანაშაული, მაგალითად უფლებამოსილების ბორტად გამოყენებას ან გადამეტებას ხო არ ქონდა ადგილი, თუმცა ეს პოლიტიკური პირველი ნება, ასე ვთქვათ, პროკურატურის არ ჩანს, ის ტრადიციულად აგრძელებს ამ თვითმკვლელობის მუხლით გამოძიების წარმოებას. რაც ვიცით არის ის, რომ ექსპერტიზა უნდა ჩატარდეს, უკვე ჩატარებულია და შედეგებს ველოდებით, ყველანი ალბათ ამ ექსპერტიზის შედეგების შემდეგ უფრო მეტად გაიხსნება, ასე ვთქვათ, სურათი და ამის შემდეგაც ალბათ უფრო მეტი მოთხოვნა იქნება საზოგადოების მხრიდან, რომ სწორი კვალიფიკაცია მიეცეს საქმეს და თუ კი ამ ექსპერტიზა აჩვენებს, რომ ლევან აბზიანიძის ორგანიზმში მართლაც ფიქსირდებოდა ის ნივთიერებები, რომელზეც მისი ოჯახის წევრები საუბრობდნენ, შარდმდენზია საუბარი, რა თქმა უნდა პროკურატურას მოუწევს გადააკვალიფიციროს საქმე და არა თვითმკვლელობის, არამედ უკვე პოლიციელების ქმედებაში ეძებოს დანაშაულის ნიშნები. ეს არის ამ მდგომარეობით ველოდებით ექსპერტიზის დასრულება. ჩვენ საუბრობდით იმ სამართლებრივ მხარეზე, რომელმაც შეიძლება გამოიწვია ადამიანის გარდაცვალება, მკვლელობის ფორმა მიეცა. მაგრამ აქ არანაკლებ მნიშვნელოვანია საზოგადოების დამოკიდებულება იქიდან გამომდინარე, რომ რაღაც გარკვეულ საკითხებთან მიმართებაში ინდიფერენტულია, თუნდაც მედია, თუნდაც პოლიტიკური საზოგადოება. რა არის ამის პრობლემა, მიზეზი, რატომ არ ხდება საზოგადოება სოლიდარული რაღაც კონკრეტული ფაქტების მიმართ, მით უმეტეს რომ ეს ფაქტები შეიძლება განვაზოგადოთ კიდეც? ბატონო გიორგი.
ვიცით, რა ვიცი, ძალიან რთულია ერთი პასუხის მოძებნა, იმიტომ რომ თელ სისტემასთან აქვს პასუხების და მიზეზების, იმის გამო რატო იჩენს საზოგადოება ინდიფერენტულობას. მე საერთოდ შთაბეჭდილება დამრჩა, რომ ჩვენი პროტესტი არის ძალიან იმპულსური და საბოლოო ჯამში რეალურად არაფერზე არ დგას ხოლმე. ძალიან ხშირად მე გულისხმობ მასობრივ პროტესტებს, ხშირად არის სრულიად ფანტასტიკურ თემებზე, რომელსაც არანაირი აზრი და კონკრეტული შეხება აქტუალურ პოლიტიკასთან, ჩვენს ეკონომიკურ, სოციალურ მდგომარეობასთან, პოლიტიკურ პროცესებთან არ აქვს. აი ამაზე ვანთხევთ რაღაცა ემოციებს და როდესაც ხდება ისეთი რამ, რომელიც უშუალოდ ჩვენ გვეხება და ყურადღება გადაგვაქვს, თვალებს ხუჭავთ, თვითონ არ მომხდარა, იმიტომ რომ ეს ჩვენზე განხორციელებული ყოველთვითოულ მოქალაქეზე განხორციელებული ძალადობა და სოფო მახსენა სიტყვა სისტემა და სისტემა, რომელიც გვეგონა რომ ვანგრევდით, თუ გვინდოდა რომ დაგვენგრია რამდენიმე წლის წინ, სამი წლის წინ, ჩვენ ვხედავთ რომ ეს სისტემა ძალიან კარგად არის შენარჩუნებული, ძალიან აქტიურად აგრძელებს თავის ძალადობრივ პოლიტიკას, უბრალოდ ის არ ყვირის შეიძლება ამის შესახებ, იმიტომ რომ და არც არავინ არსებობს, ვინც თქვათ გამოამზეურებდა და გულისხმობ ოპოზიციურ ძალებს, რომლებიც ამაზე აქცენტს გააკეთებდნენ და სინამდვილეში ჩვენ ვაგრძელებთ ზუსტად იმ სიმახინჯეში ცხოვრებას, რომელიც მივიღეთ წინა ხელისუფლებისგან. ახალმა ხელისუფლებამ არათუ არაფერი რეალურად არ შეცვალა, არამედ მთავარი ბერკეტი ადამიანების მანიპულაციის, ადამიანებზე ძალადობრივი პოლიტიკის განხორციელების, კონკრეტულად ამ შემთხვევაში ეს არის ნარკოპოლიტიკის შემთხვევა, შეინარჩუნა, არათუ შეინარჩუნა, არამედ მთავრობის მეთაური გამოდის და იფიცება იმას, რომ ეს არის საუკეთესო თურმე საშუალება იმისათვის, რომ შევინარჩუნოთ და რატომღაც გადაუწყვეტიათ მათ, რომ ხალხის აღზრდა და რა ვიცი ახალი ჯიშის გამოყვანა ეს მათი იდეების ნაწილია. თუ საერთოდ ვინ ეკითხება მთავრობას იმაზე, რომ ადამიანის ცხოვრებაში ესეთი უხეში ფორმით ჩაერიოს და აღზარდოს და რაღაცა მომავალი თაობების აღზრდა, ეს არ არის მთავრობის მოვალეობა. არანაირი მათი საქმე ეს არ არის, არა. ეს ბერკეტი არის ძალიან მარტივად იმისთვის, რომ ძალოვანმა სისტემებმა იძალადონ ადამიანებზე, დაუთრგუნონ მათ პირადი უფლებები, ჩაერიონ უხეშად და აბსოლუტურად მახინჯი ფორმით, როგორც არის დამახასიათებელი დიქტატურული რეჟიმებისათვის, არსად სხვაგან კრიმინალიზება და ასეთი ძალადობრივი მეთოდებით ჩარევა ადამიანის ცხოვრებაში და მისი უფლებების ესეთი უხეში შელახვა არ ხორციელდება. მე გულისხმობ დემოკრატიულ თუ მეტნაკლებად ისეთ ქვეყნებს, სადაც რაღაცა დემოკრატიული იდეალები არსებობს. ჩვენ ბაძავთ ისეთ მონსტრ სახელმწიფოებს, როგორიც არის რუსეთი, როგორიც არის რაღაცა აბსოლუტურად კორუმპირებული და მოძალადე სისტემებზე აგებული სახელმწიფოები და საქართველო იმეორებს ამ გზას და ვერაფრით ვერ დაუთმიათ ეს პოლიციური სადამსჯელო რეპრესიული ბერკეტი. და რა ვიცი, ახალი რაღაცების გამოგონებაზე არიან და ისეთი იდეალებით, რომ თურმე პრემიერ-მინისტრი და მისი რა ვიცი ოჯახის წევრები თუ ვინც არიან, ვინც კბილებით იცავენ ამ კანონს, რომ უფრთხილდებიან ადამიანების ჯანმრთელობას და აი ამ საზრუნავით არის შეფარული. როდესაც ძალიან მარტივია დავინახოთ, ეს არის ძალადობის, ადამიანების ტერორიზების საშუალება საფუძვლად ადამიანის ხვეყლის შედეგებით, არა? და ეს ჩვენ უნდა დავინახოთ და არ კონდეს იმაზე, რომ რაღაცა არის მე ჩემი თავარი მოსაზრება ამ შემთხვევაში სოლიდარობის ნაკლებობის ფაქტორთან დაკავშირებით, ის არის რომ ვიღაცას თუ ეხება ცნობილ ადამიანებს, ეს არის პრესტიჟული მათდამი თანაგზნობა და თუ ეს ადამიანი უცნობია, თუ ეს ადამიანი არ მიეკუთვნება მაღალ სოციალურ ფენას, მაშინ შეგვიძლია თვალები დავხუჭოთ და ვითომც არ არსებულა, ეს არის რაღაცა სტატისტიკა, გინდ უცხოვრია, გინდ არ უცხოვრია, ამას ხო არანაირი მნიშვნელობა აქვს, დაიბადა, მოკვდა, დიდი ამბავი, არა? ეს დამოკიდებულება არის, რომელიც აძლევს ხელისუფლებას საშუალებას, რომ გააგრძელოს თავისი ძალადობრივი პოლიტიკა და იყოს ისეთივე მონსტრი, რომლის შესაძლებლათაც ვითომ ის მოვიდა. ანუ რა ფენომენია ეს, რომ ანუ ადამიანი, რომელიც გარდაიცვალა რაღაც გარკვეული კონკრეტული მიზეზებიდან გამომდინარე, ჩვენ არ ხვდებით ამ ყველაფრის სოლიდარულები იმის გამო, რომ გარკვეული ჯგუფი საზოგადოების, ეგრეთ წოდებული ცნობილი საზოგადოება, რომელიც დანარჩენებისთვის მისაღებია, რას ამბობენ, როგორ ფიქრობენ, თუ კი არ არიან ესენი თანამონაწილე, თუ კი მათ არ ეხებათ, შეიძლება ითქვას ესეც, რომ სოლიდარობა გარკვეული თვალსაზრისით მოდა არის, ანუ თუ კი ვთქვათ, ჩემთვის მისაღები ადამიანი ამბობს, რომ ეს მიუღებელია, აქედან გამომდინარე მე ვარ სოლიდარული ამ ადამიანის მიმართ, ამ კონკრეტული ფაქტის მიმართ.
Ისეთ მე ვიტყოდი რომ ორ რაღაცას ვიტყოდი. ერთი დაგეთახმებით იმაში რომ სოლიდარობა თავისთავად სამწუხაროდ და ეს არ არის მარტო ქართული ფენომენი, არის რაღაც კორუფციის ფორმა, ან სტატუსის ამაღლების ფორმა. მე ვარ სოლიდარული ვიღაცა პრესტიჟული ადამიანის, პრესტიჟული დიდი ძლიერი სახელმწიფოს ქვეყნის მიმართ, ნაციის მიმართ და ამით მე ჩემს სტატუსს ვიმაღლებ. Da gonia mekhneba imis gantsda ro ai tu var vegats ravits princesa Diana sadmi solidaruli mashin mets ragatsa samepo ojakhis tsevri khvdebila mis da akhlobit eseti is ari im socialur ramdenata chven zalyan hierarkhiul da zalyan feodalur sazogadoebashi tskhovrob sadats ari umkatsresi gaqopa sopleli khalakheli khalakhis romeli ubneli khar da danarcheni tu ara khara em ubneli da ar miekutnebi ragats socialur fenas faktobrivat qoveldghiuri damtsireba da chagura da diskriminatsia memdinarobsheni მაგრამ სწორედ ეს მომენტი მგონია იმის საშუალება, რომ ჩვენ გაგვიჩნდეს რეალური სოლიდარობის განცდა. სოლიდარობა ნიშნავს არა იმას, რომ მე ზუსტად იგივე პრობლემა მაწუხებ და სას ჩვენ გაწუხებ. ყველა ჩვენთანგანს აქვს პრობლემები, აქვს მიღებული ტრავმა და ჩვენ გვაქვს შესაძლებლობა, რომ იმ მომენტში, როდესაც მე ვარ ადამიანი სოლიდარული, რომლის პირადი ცხოვრება თუ პირადი ბედისწერა თუ მისი ამბავი უშუალოდ შეიძლება არ მეხებოდეს, მაგრამ ჩემში მოიძებნება ანალოგიური. მე ვერასდროს ვერ გავთავისუფლდები ჩემი ტრავმებისგან, ჩემი უარყოფითი გამოცდილებებისგან, თუ არ ვიქენი მუდმივ პროცესში მისი დამუშავების. მე თუ ეს გამდევნე, თვალები დავხუჭე, გავექეცი, მივიღე რაღაცა სხვა გამაბრუებელი საშუალებები, ამ შემთხვევაში არა მედიცინას გულისხმობ ან რაღაცა ნარკოტიკებს, არამედ რაღაცა ფორმებს იმისას, რომ რიტუალებს შევასრულო და ამით გამიკურნები, არამედ პირადად უნდა სახეში შევხედო ჩემ პრობლემას და ის ადამიანი, რომელიც შეიძლება სხვა რაღაცის გზით, მაგრამ მანაც განიცადა ჩაგვრა, მე ჩემთვის გასაღებია იმისა, გასაღებია იმისა, რომ ჩემ პრობლემებზე, რეალურ პრობლემებზე და მათ გამომწვევ მიზეზებზე დავფიქრდე. თუ ამას არ გავაკეთებ, ჩვენ ვერასდროს ვერ გავთავისუფლდებით ჩვენივე სხეულზე საკუთარი ხელით ჩამოკიდულ საკუთარ ბორკილებზე. ჩვენ მუდამ ვიქნებით მონები. მონა თუ გვიზის სულში და სხეულში, ის ვერასდროს ჩვენ ვერაფრით არის იურიდიული სანქციებით, ეკონომიკური სანქციებით თუ სტატუსის ამაღლებით და რაღაცა თანამდებობაზე დანიშნით ვერ გავხდებით თავისუფალი ადამიანები. ერთი საკითხი კიდევ ალბათ, როდესაც საუბარია სოლიდარობის ნაკლებობაზე, ისევ გარკვეულწილად მივდივართ იმაზე, როგორ მუშაობს სისტემა. სისტემა ყოველთვის იცავს თავს ხელახალი ვიქტიმიზაციის ამ ხალხით. ჩვენ ნახეთ არაერთი ფაქტი ბოლო პერიოდში, როდესაც ადამიანები ამბობენ, რომ ის პოლიცია მცემა, დაამცირა, შეურაცხყოფა მიეყენა. და ამის საპასუხოდ მიდის სერიოზული პროპაგანდა ამ ადამიანების საწინააღმდეგოდ, მათი სოციალური სტატუსის საწინააღმდეგოდ, მათი ქცევის მორალის საწინააღმდეგოდ. და ვიღაცა თავისუფლებას აძლევს, რომ აი ამ ხელა ტრაგედიები გადაფაროს რაღაც არ ვიცი, მითითებებით სხვადასხვა ფაქტორებზე, ხო? ეს არის კლასიკური დამახასიათებელი ნიშანი იმ სისტემის, რომელიც გვაქვს. როდესაც ადამიანები იწყებენ საუბარ სისტემის წინააღმდეგ, მაშინვე ირთვება პროპაგანდის მანქანა, რომელიც ცდილობს, რომ რაც შეიძლება მეტი შეურაცხყოფა, დამცირება წამოვიდეს ამ ადამიანის წინააღმდეგ. ეს რა თქმა უნდა ასევე მოქმედებს სოლიდარობაზე და საზოგადოების განწყობებზე. ეს ასია და ეს გამოჩნდა ბოლო პერიოდში არაერთ შემთხვევაში, როდესაც ძალიან ძიმე ფაქტებზე საზოგადოებამ შესამისი რეაქცია არაჩვენა. ზუსტად იმიტომ, რომ სისტემა აი ამ არაკეთილ სიმდისიერ, უსამართლო და ბოროტ მეთოდებს იყენებს ადამიანების წინააღმდეგ თავისთავის დასაცავად, რა თქმა უნდა. აი ამ სისტემას რო გავყვეთ და სოლიდარობას, ანუ რეალურად გვაქვს სისტემა და საზოგადოება, რომელიც სოლიდარული ან არ არის სოლიდარული რაღაც კონკრეტული ფაქტების მიმართ. ეს არა სოლიდარობა, ეს ინდიფერენტულობა, ნიჰილიზმი, ხომ არ გამოიწვია, ხო არ იწვევს ის ფაქტორები, რომ რეალურად ჩვენ ვერ ვხედავთ ვერანაირ სამართლებრივ ბერკეტს, საზოგადოება ვერ ხედავს სამართლებრივ ბერკეტს, რომ ეს სისტემა შეცვალოს, რომ გარკვეული ტიპის რეაქცია მოახდინოს, აიძულოს სახელმწიფო, რომ თუნდაც ნარკოპოლიტიკის ლიბერალიზაცია მოახდინოს იმ თვალსაზრისით, რა თვალსაზრისითაც ვითხოვთ ლიბერალიზაციას. ანუ არსებობს რაიმე ისეთი ბერკეტები, საზოგადოებამ რო გამოიყენოს სამართლებრივი ბერკეტები, რომლითაც აიძულებთ სახელმწიფოს გარკვეული ტიპის რეაგირებას ან მიმართულების შეცვლას. მე გულწრფელად რომ გითხრათ, არ მინდა დღევანდელი აქცია და ეს აქციები რაც გამართება კიდე პერმანენტულად რაღაც წმინდა სამართლებრივი დისკუსიამდე დავიყვანო. რა თქმა უნდა, არის გარკვეული სამართლებრივი წესრიგი თუ შესაძლებლობები, რომელიც ჩვენ შეგვიძლია გამოვიყენოთ, მაგრამ ეხლა ეს არ არის ყველაზე მნიშვნელოვანი. მე ესე ვხედავ ყოველ შემთხვევაში და ეს აქციაც არ იმართება იმ კონკრეტული მოთხოვნით, რომ
კონკრეტულ მასამმა თუ ოთხმა პოლიციელმა აგოს ამ შემთხვევაში პასუხი. ცხადია კონკრეტულ საქმეში სიმართლის დადგენა მნიშვნელოვანია, თუმცა აქ ლაპარაკია სისტემაზე და სისტემურ ძალადობაზე. ამიტომ მე ვერ ვიტყოდი, რომ ახლა რაღაც სამართლებრივ რეგულაციებში შესვლის დრო არის და ამ ბერკეტებზე საუბრის. ასევე ვერ ვიტყოდი იმას, რომ სახელმწიფო საზოგადოებამ სახელმწიფოს წინააღმდეგ ადეკვატურად აიმაღლა ხმა ნარკოპოლიტიკის წინააღმდეგ. ყოველთვის, როდესაც გარკვეული ჯგუფები იწყებენ ნარკოპოლიტიკაზე საუბარს, მაშინვე ჩნდება განცდა, რომ ეს ახალგაზრდა ბიჭები, გოგოები, რომლებსაც უნდათ რაღაცის მოწევა ან რეალობიდან გაქცევა და ისო მით, რა თქმა უნდა, მარგინალიზაცია. ამიტომ მე ვერ ვიტყოდი, რომ ამ საკითხმა მაინც გაერთიანა საზოგადოება, მიუხედავად იმისა, რომ ათასობით ადამიანი ყოველდღიურად თუ არა წლის განმავლობაში მაინც ძალიან დიდი რაოდენობა ადამიანების პოლიციის ხელში გადის იმ გზას, რაც გაიარა ლევან აბზიანიძემ, უბრალოდ ზოგიერთ მათგანს უმართლებს და თოცხლები გადარჩებიან ხოლმე. ზოგიერთს არ უმართლებს. მიუხედავად იმისა, რომ ოჯახები მილიონობით ლარს იხდიან თავისი ოჯახის წევრების თავისუფლებაში, მიუხედავად ამისა, ეს რაღაც საზოგადოებრივი პროტესტი არ მომწიფდა და უსამართლობის განცდა არ გაჩნდა. ის ფაქტორები, რაზეც ვლაპარაკობდით, ალბათ ერთ-ერთი ძირეულია, რაც უბრალოდ ვერ ამწიფებს ამ სოლიდარობას და საზოგადოებრივ პროტესტს. ბატონო გიორგი, თქვენი აზრით, რამ შეიძლება გამოიწვიოს, რამ შეიძლება განაპირობოს საზოგადოების მომწიფება, თუნდაც სოლიდარობა, გაერთიანება რაღაც კონკრეტული საკითხის მიმართ? მიუხედავთ იმისა, რომ ერთი ადამიანი გარდაიცვალა, ძალიან ბევრი არის იმ საფრთხის წინაშე, რომ შეიძლება აღმოჩნდეს ციხეში. ანუ ადამიანები მაინც არ ერთიანდებიან. გარკვეულ წილად რა შეიძლება იყოს ამის პრობლემა? ანუ როგორ შეიძლება გავერთიანდეთ ადამიანები რაღაც ერთი კონკრეტული მიზნით, თუნდაც? ეს არის ხოლმე ყოველთვის ძართული შეკითხვა, კი, თითქმის შეუძლებელი პასუხის გაცემა, მაგრამ ჩვეულებრივად ეს ხდება ხოლმე, რომ რაღაც ტრაგედია მზარავს და გვაიძულებს მიმოქმედოთ. ახლა ისევ დაუბრუნდეთ 3 წლის თულკან დავიხიოთ 2012 წელს. ანუ შიშის განცდა იმის, რომ შეიძლება მეც დამემართოს, მხოლოდ ამან შეიძლება. არის, რა თქმა უნდა, ამის გაცნობიერება არის, იმიტომ რომ ადამიანს ჭირდება იმის დანახვა, რომ ეს მემეხება, უშუალოდ მემეხება და დღეს თუ გუშინ თუ ვიღაცა მოკლეს, ეს არ დამთავრდება ესე, იმიტომ რომ ეს არ არის გამონაკლისი შემთხვევა, ეს არის მანქანა, რომელიც მუშაობს, ეს არის რაღაც ძალადობის და კულის მანქანა და თანამ ის მანქანა არ დაინგრევა და არ გაუქმდება, მანამდე გაგრძელდება და ვის მიადგება, რომელ დღეს მიადგება, არავინ არ არის დაზღვეული. რეალურად ჩვენ ვცხოვრობთ ძალიან დაუზღვეველ და საშიშ სივრცეში, საშიშ სახელმწიფოში. და იცით რა არის, ჩვენ იმპულსურობაზე რო ვიძახი, რომ გამოვედით და გქონდა იმის აღშფოთებულები ვიყავით იმ ციხის ამბების გამო, ძალადობის გამო და ინფანტილური იყო ფინალი, როდესაც ჩვენ წარმოვიდგინეთ, რომ აი ხა მოვიდა კეთილი мама და ის მოაგვარებს ყველა პრობლემას. უნდა გაყოლოდა. მესია მოგამოეცხა და მარჩენალი და ის მოაგვარებს ყველა პრობლემას. ხედავთ, რომ არაფერი რეალურად არ შეცვლილა. საერთოდ არ შეცვლილა. ხა თუ სააკაშვილი გამოდიოდა და იმუქრებოდა და ყვიროდა და ამ თავის პიარსა და წარმოებდა ამ თავისი ძალადობრივი პოლიტიკის, დღეს ხვანაირად ხდება, არა? და ხედავთ, კულუარებში არის გადასული ძალადობა და თუ უნდა გავყვეთ, იმიტომ რომ არა გადავამოწყვეთ რა მოხდა, როგორ რა ხდება დღეს ციხეებში. თუ ვენდეთ ბრმად, როგორ შეიძლება ბრმად ვენდობოდეთ და გვერდქვას დასრული ადამიანები? იცით, აი ჩვენ იმდენად ჩავიკეტეთ აი ამ რაღაცა ინფანტილიზმში და აი ამ ბავშვური გულუბყვილობიდან ვერ გამოსულვართ, რომ აი რაღაცა იქ შეიცვლება და ყველაფერი გამოსულდება. არა, ჩვენ თუნდა ავიღოთ საკუთარი ბედი და საკუთარი ცხოვრება ხელში, სხვების მითითებების და ვიღაცა დიდი ავტორიტეტების გარეშე. ეს გაქცევის მექანიზმები, თვალების დახუჭვის და იცით რაღაცა, მე მეშინია და ამიტომ მირჩევნია თვალი ავარიდო და დავიმალო. ეს პოზიცია ჩირქში შეძრომის არის დამღუპველი და მაინც მოგაგნებენ. ვერსად ვერ დაემალები და ეს სიკვდილის და ძალადობის მანქანა ყველას იპოვის და ამოიღებს მიწიდან. თუ არ გავაცნობიერეთ სინამდვილეში რასთან აგვაქვს საქმე. ხედავთ რა, ადამიანებს კლავენ. ვინ კლავს? ის სტრუქტურა, რომელსაც ევალება ადამიანის უსაფრთხოების დაცვა, რა. ეს იგი რაღაცა კატასტროფა ხდება. რაღაცაზეა დასაფიქრებელი. რა გარანტია გვაქვს, რომ ნებისმიერი შემდეგი ადამიანი არ იქნება და ჩვენთაგანი არ იქნება ამის მსხვერპლი, რა. უღმესი მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის, იმ აქტიურობისთვის, აქტივობებისთვის, რომელსაც თქვენ ახორციელებთ. ეს ძალიან მნიშვნელოვანია და მინდა რომ მადლობა გადაგიხადოთ. ჩვენს მაყურებელს კი შევახსენებ, რომ დღეს 16 საათზე თბილისში, ეს 18 საათზე უკაცრავად, ანუ 6 საათზე თბილისის სახელმწიფო
თბილისის მესხიშვილის სახელობის თეატრთან გამართება აქცია და ასევე ქუთაისში უკაცრავად ქუთაისში და თბილისის პირველ კორპუსთან თესევში სახელმწიფო უნივერსიტეტთან გამართება აქცია მოწოდებების უფლება არ გვაქვს სამწუხაროდ თუ ვინმე თulis რა თქმა უნდა და უნდა რომ სოლიდარობა გამოუცხადოს საზოგადოებას და პირველ რიგში საკუთარ თავს შეუძლიათ რომ შეუერთდეთ ამ აქციას აქციის სახელწოდება ლევან აბზიანიძე მოკლა სახელმწიფომ. უღრმესი მადლობა კიდევ ერთხელ გადაცემაში სტუმრობისთვის გიორგი მაისურაძე, ილიას უნივერსიტეტის პროფესორი და სოფო ვერძეული, ადამიანის უფლებათა სწავლების და მონიტორინგის ცენტრი.